გამარჯობა BMD-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურს, რომელსაც ფეკა ბაციკაძე გაუძღვება. Მედიკამენტების ღირებულება საშუალოდ 40%-ით შემცირდება. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელ Facebook-ში წერს. მთავრობის მეტაურის თქმით, ფარმაცევტულ კომპანიებს განსაზღვრულ ფასზე ძვირა წამლის გაყიდვა 15 თებერვლიდან აღარ შეიძლება. Ირაკლი ღარიბაშვილი აღნიშნავს, რომ რეფერენტული ფასი პირველ ეტაპზე 1300-ზე მეტ ქრონიკულ და ონკოლოგიურ მედიკამენტზე დაწესდა და ეტაპობრივად სხვა მედიკამენტებზეც განისაზღვრება. Da, განცხადებები გაკეთდა მთავრობის ადმინისტრაციაში მედიკამენტების რეფერენტულ ფასებთან მიმართებით, სადაც ჟურნალისტებთან განცხადების გასაკეთებლად ყოველ ჯანდაც მინისტრი ჩამოვიდა. თელარა გელანდია ჩაგვაყენებს საქმის კურსში. თელარა, მოგესალმები. Რა ხდება იმ შემთხვევაში, თუ კომპანიები არ შეასრულებენ ვალდებულებას? Diah Beka, ეს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც ბუნებრივია მომხმარებელს გაუჩნდება. Ეს კითხვაც დავსვით მთავრობის დღევანდელ სხდომაზე, როგორც ჯანდაცვის მინისტრმა განმარტა და ადრეც უთქვამთ ამის შესახებ, რომ 15 თებერვლიდან, როდესაც უკვე აფთიაქებს არ შეეძლებათ განსაზღვრულ ფასზე ძვირად გაყიდონ მედიკამენტები, ამოქმედდება კონკრეტული ჯარიმები იმ შემთხვევაში, თუ ამ წესს დაარღვევს ინდუსტრია. Ასევე აღსანიშნია ისიც, რომ ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში BMG ცდილობდა ფარმაცევტული კომპანიებისგან მოესმინა, როგორ აფასებენ ისინი ამ ახალ რეგულაციას, რა იცვლება ინდუსტრიისთვის, მაგალითად გაჩნდება თუ არა იგივე დეფიციტი გარკვეული მედიკამენტების ბაზარზე, მაგრამ ჯერჯერობით ბიზნესი დუმილს ამჯობინებს, როგორც ჩანს აფთიაქები და კომპანიები ალბათ დაკვირდებიან, როგორ იმუშავებს ეს რეგულაცია პრაქტიკაში. იქამდე კი შეგვიძლია მოვისმინოთ ჯანდაცვის მინისტრის კომენტარი, რომელიც მსგავს დეფიციტს ბაზარზე არ ელოდება. თავარი მოლოდინი მთავრობისა არის ის, რომ მედიკამენტები, როგორც უკვე აღნიშნეთ, დაახლოებით 40%-ით გაიაფდება 1300 მედიკამენტს. როცა ბიზნეს არ ქონა რეგულაციები, გაცილებით მარტივი იყო მათთვის ოპერირება, თუმცა ეს არ არის იმის გარანტი და იმის წინაპირობა, რა პირობა ჩვენი მოსახლეობის მიმართ გვაქვს მედიკამენტების ხელმისაწვდომობა და მედიკამენტებზე შესაბამისი სწორი ფასები. Am deregulat ამას ნამდვილად ვერ მიაღწევდი და აქედან გამომდინარე საჭირო იყო ამ რეგულაციების შემოტანა და კიდევ რამდენიმე რეგულაცია გვაქვს, რომელიც ეტაპობრივად შემოვა. Არის სხვადასხვა საკითხები, რაც ასევე კანონში ჩაიწერა, იგივე ბაზების გახსნის ვალდებულებასთან დაკავშირებით და იგივე სხვადასხვა ჯარიმებთან და სანქციების სხვადასხვა მექანიზმებთან დაკავშირებით, რაზეც ცოტა განსხვავებული დამოკიდებულება ჰქონდათ. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის აუცილებელი მექანიზმები იმისთვის, რომ ამ კანონმა და ამ ცვლილებებმა იმუშაოს. როდესაც საუბრობდა მედიკამენტების ფასებზე და ახალი რეგულაციის პრაქტიკაში მუშაობაზე, დღეს ზურა ბაზარაშვილმა ახსენა ასევე სიტყვა საბოტაჟი და ამთქვა, რომ თუ საბოტაჟს, გარკვეულ საბოტაჟს ექნება ადგილი, მთავრობას ამაზეც აქვს გეგმა. ჩვენ ბუნებრივია ვთხოვეთ ჯანდაცვის მინისტრს დაეკონკრეტებინა, ვისგან ელისის საბოტაჟს, ელის თუ არა ფარმაცევტული ინდუსტრიისგან. სხვადასხვა დღეს კიდევ ერთხელ შევახსენეთ მინისტრს პრემიერის მიერ რამდენიმე კვირის წინ კომპანია PSP-ს მისამართით გაკეთებული განცხადება, სადაც ირაკლი ღარიბაშვილმა თქვა, რომ დაფიქსირდა შემთხვევები და ეს ინფორმაცია იყო გადასამოწმებელი, რომ მომხმარებელს აფთიაქებში ეუბნებოდნენ, თითქოს ეგრეთ წოდებული იაფი თურქული მედიკამენტები არ იყო ხარისხიანი. მართალია, იმავე დღეს უპასუხა კომპანია PSP-ს მენეჯმენტმა პრემიერ-მინისტრს და იმედი გამოთქვეს, რომ პრემიერს მიაწოდებდნენ დაზუსტებულ ინფორმაციას. სწორედ ეს მოვიკითხეთ დღეს ზურა ბაზარაშვილთან, მაგრამ ჯანდაცვის მინისტრს რომ კონკრეტული კომპანიების დასახელებისგან ამ შემთხვევაშიც თავი შეიკავა. ესეც ახლა ძალიან მიკურს თქვენგან ეს კითხვა, იმიტომ რომ კონკრეტულ მედიკამენტებზე მოგეხსენება, თქვენს გარშემო ძალიან ბევრი დარწმუნებული ვარ არის, ვისაც კონკრეტულ მედიკამენტებთან ქონდა შეხება და თურქეთიდან იმპორტის შემთხვევაში მნიშვნელოვნად გაიაფთა, ან ისიც ალბათ გაგებული გექნებათ, რომ ხელოვნურად გაზრდილი მოთხოვნით და ხანდახან ხდება ისიც, რომ ზოგიერთი ექიმი წერს კონკრეტულ მედიკამენტებს, იქნება დეფიციტი, იქნება ჭარბი მოთხოვნა და ერთი და იგივე მედიკამენტი შეიძლება 5-ჯერ და 10-ჯერ ზვირადაც იყიდებოდეს. აი, ეს არის ზუსტად დერეგულაციის ბრალი და ეს არის დერეგულაციის შედეგი და პრობლემა. დღევანდელი რეგულაციით ამ პრობლემასაც მოივლება.
1300 medicamente razetsa mtavrobam gansazgva referentuli pacianu da regulira zeda ceri pasebis aris bazris daakhloobit 20%, rogor jandatsvis ministrma aghnishna Zura Bazarashulis tkmitve momdevno 2 tslis ganmalobashi sva medikamentebzets referentuli pasi ganisazgvoba beka. Mădloba este la regelantie, e cocioen medicament, aici pasibze sau bașem de gamușul lepșit scavac zelept, necam de TBC Capitalis, sunt tauri economisti și pasabitori, e tot ce s-a mițit, se economi cu rizurdis prognozi, gata, e hedeva de sau arau, tot gaizr de pe turismis, molodine, bis gamușul bese bita, globalul economic cu reactiv, bizrdi, tic neba gambiro pe buli, informații, tu sam jam india de sabazo scenarii, TBC Capitali, ori e tot ce s-a mițit, s-a catos economic și sam tel, hut mi-a dat procent ienzr das prognozireps. Decembrie și sagare, oaci robis lieri dinamica da pixir, da gansa cu trebuie axanișnavi exportis magalizr disaud gena, asebe pozitiv uriarom, cam cu ne bulimonat se mai bistan, acum mișcă la unat gaizar, da se bistminte sa volto rezervi amastan, kide vertul, au nișnau trom, slizgan moloba și la riscursi, aram holod și emodine be piste sa volto rezervi bistoni, aram ed la risa și alu cursi zirita disa oaci economicului partener vizual teptan mimartebit, da se vei inflații smolodini mokmedeb, serie TBC Capitalis angariși. Საქართველოს საერთაშორისო რეზერვები რეკორდულ ნიშნულზეა. 1 იანვრისთვის ქვეყანას 4.9 მილიარდი საერთაშორისო რეზერვები ჰქონდა. ბოლო ერთ თვეში რეზერვების მოცულობა 264 მილიონი დოლარით გაიზარდა, წლიურ წელს კი 628 მილიონით, ანუ თითქმის 15%. საერთაშორისო რეზერვებში 4.42 მილიარდი უცხოური ვალუტის რეზერვებზე მოდის, ძირითადად დოლარის თანხის ნაწილი. Pasien ქაღალდებშია ჩადებული, ნაწილი კი ნაღდი უცხოური ვალუტა და დეპოზიტებია. Საერთაშორისო რეზერვები მოიცავს სესხების სპეციალურ უფლებებს, ანუ SDR-ებს, რაც 462.3 მილიონ შეადგენს. Oretas 82 წელს საქართველოს აეროპორტები ჯამში 4.400.000-ზე მეტ მგზავრს მოემსახურა, რაც 78% მეტი 2021 წლის ანალოგიურ პერიოდში გადაყვანილი მგზავრების რაოდენობაზე. 2019 წელს გადაყვანილ მგზავრთა რაოდენობასთან მიმართებაში მგზავრთნაკადის აღდგენის მაჩვენებელი კი 85% შეადგენს. Გასულ წელს თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2.900.000-ზე მეტ მგზავრს მოემსახურა, ზრდა 2021 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 78% შეადგენს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი მეშვეობით გადაყვანილი იქნა 796.000-ზე მეტი მგზავრი, ზრდა ამ შემთხვევაში 182% შეადგენს. ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი კი 616.885 მგზავრს მოემსახურა, ზრდა 20%-ია. Proiect Galfi Baușebistis Parkbepsi Jamshi 1.016.000 lari shegrovda, romelis mteli kveqnis mashtabit 1500-se met socialura dauchvel mravalshulien ojakhze gadanatsildeba proekti Galfis kselshi 19 dekembridan 15 yanvris chatvis mimdinareobda, sadats Galfis momkhmareblebis mier Galf klubis parati chedzenli titueuli litris atsovidan 10 tetri specialur angarishe iritsxeboda. Socialuri momsakhurebis agentostan tanamshonlobit Galfis qridan mokhrxta 1500-se met ukidvresat gajrebul ojakhtan dakavshireba ojakhebi romlebis aghn დახმარებას მიიღებენ. დაკომპლექტებულია სოციალური მომსახურების აგენტოს სოციალური მედიის შესაბამისი ჯგუფების და ტელევიზიებიდან მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე. Ერთი თვის განმავლობაში კომპანია Galfში გროვდებოდა 10 თეთრი ყოველი ჩასხმული ლიტრიდან. Tanha საკმაოდ შთამბეჭდავია, რითიც ყველა ჩვენ, Galfis თანამშრომლები, Galfis ხელმძღვანელობა ძალიან ბედნიერები ვართ. Გაგიზიაროთ ეს ინფორმაცია, რომ შეგროვდა 1.016.000 ლარი, რომელიც 1500-მდე გაჭირვებულ ოჯახს გადაუნაწილდება ისეთი პრინციპით, რომელიც ჩვენ თვითონ მოვიფიქრეთ. პრინციპი კი ეფუძნება ასეთ მიდგომას: მრავალშვილიანი ოჯახები მიიღებენ უფრო მეტ თანხას და დანარჩენი თანხა თანაბრად გადანაწილდება ყველა ოჯახზე. ყველა ის მიმართულება, რომელიც აღებული აქვს Galfs, შეიძლება საოცრად პროფესიულად აკეთებენ, საოცრად ღირსეულად აკეთებენ, არ გადაგაყოლებენ იმ სიკეთეს, რასაც აკეთებენ, და მშვიდად, წყნარად და თანმიმდევრულად, რა ვიცი, ყველაზე დიდი დეფიციტიც არის ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენ ხო რაღაცა ერთხელ და მერე გვავიწყდება ხოლმე. ეს თანმიმდევრულობა განსაზღვრავს რაღაცა სტაბილურობის განცდას. საერთაშორისო კრიპტო ბირჟაზე აღმოსვლის მკვეთრი ტენდენცია ფიქსირდება. გასულ 24 საათში ბაზრის საერთო კაპიტალიზაცია დამატებით 2.2%-ით 997 მილიარდია ნიშნულამდე გაიზარდა, რაც მიმდინარე წლის უმაღლესი მაჩვენებელია. ერთკვირიან ჭრილში ბიტკოინის ფასი 23%-ითაა გაზრდილი და ამჟამად 21.200 დოლარს აღწევს. კრიპტო აქტივის კაპიტალიზაცია კი 410 მილიარდ დოლარს შეადგენს. რაც შეეხება რიგით მეორე უმსხვილეს კრიპტოვალუტა ეთერიუმს, მისი ფასი 1600 დოლარამდეა გაზრდილი, კაპიტალიზაცია კი
200 მილიარდ დოლარს აღწევს. Ert kirashi Ethereum-ის ღირებულება 21%-ით ამომატებული. Криптоактивების ფასების ზრდა ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური სტატისტიკის ბიუროს მიერ გასაჯერებულ მონაცემებთან დაკავშირებული, როგორც ჩანს ამერიკის შეერთებული შტატებში წლიური ინფლაციის დონე 6.5%-იან ნიშნულზე შემცირდა, ინფლაციის შენელება ფედს სავარაუდოდ მონეტარული პოლიტიკის შერბილებისკენ უბიძგებს, რასაც ინვესტორები და ტრეიდერები პოზიტიურ სიახლედ იღებენ. Dacă mi-ți curse amidea, sulebulia, m-am văzut cu la drepistul ăsta, hops.